დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვილაპარაკებთ ტოლვილთა საკითხზე, თავშესაფრის მაძიებლების მდგომარეობაზე საქართველოში, უფლებრივ მდგომარეობაზე, ანუ რაც არის განსაზღვრული კანონმდებლობით და როგორი არის პრაქტიკა, რა თქმა უნდა, შევეხებით სტატისტიკურ მონაცემებსაც, რაც არის ხელმისაწვდომი, ყველაზე ახალი, რაც შეიძლება იყოს. Და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, კონსტიტუციის 52 მუხლის იურისტ ანა გუდაძეს. ის გახლავთ სწორედ პროექტის ლტოლვილების თავშესაფრის მაძიებლებისა და ჰუმანიტარული სტატუსის მქონე პირების დაცვა და გაძლიერება საქართველოში პროექტის იურისტი. ქალბატონო ანა, მოგესალმებით. მოგესალმებით. მიესალმებით თქვენს რადიო მსმენელს და მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა. თქვენ პირველი ჩემი კითხვა ასეთი იქნება, როგორც წესი, როცა და მსმენელისთვისაც ასე ახოლმე, როგორც წესი, როცა თავშესაფრის ძიებაზე ლტოლვილის სტატუსზე არის ლაპარაკი, მოსახლეობის უმრავლესობისთვის აქტუალურია ის თუ როგორ ხორციელდება და რა მდგომარეობაში არიან საქართველოს მოქალაქეები სხვა ქვეყნებში. ძირითადად ეს უკავშირდება დასავლეთის ქვეყნებს, ევროკავშირს. ბოლო ხანს განსაკუთრებით აქტუალური გახდა ეს საკითხი. მესმის ეს სხვა თემაა, მაგრამ მინდა რომ სწორედ დასაწყისიდანვე განმარტოთ და გავმიჯნოთ ეს ორი რამ. ჩვენ დღეს ვილაპარაკებთ პირებზე, საქართველოს არამოქალაქე პირებზე, რომლებიც ეძებენ თავშესაფარს საქართველოში ამ სტატუსის მიღებას სურთ და რომლებიც სხვა ქვეყნებს გამოერიდნენ მიზესთა გამო და იმყოფებიან საქართველოს ტერიტორიაზე. თავდაპირველად მინდა კითხოთ, დავიწყოთ ალბათ კანონმდებლობით, თუ რა საფუძველი, რა ბაზა არსებობს იმისთვის, რომ ადამიანის უფლება, ადამიანისა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში შემოდის, იყოს დაცული და ეს მისი მდგომარეობა შეესაბამებოდეს იმ საერთაშორისო მოთხოვნებს და სტანდარტებს, რაც არსებობს, რისი ნაწილი და წევრიც არის საქართველო. რამდენად ვახერხებთ ამის განხორციელებას, რამდენად არის ეს რაღაცნაირად მოვაქუჩება საკითხებს, რამდენად უკავშირდება განხორციელება სათანადოდ დაცვა ადამიანების უფლებების ამ მდგომარეობაში მყოფი ადამიანებისა, რამდენად უკავშირდება ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას, შეიძლება იყოს რაღაც კანონმდებლობაში, მაგრამ ვერ ახორციელებდე პრაქტიკულად ამას. აი ეს ყველაფერი არის ძალიან საინტერესო, რადგან საქმე ეხება არც თუ ისე მცირე რაოდენობას ადამიანების, რომლებსაც სურთ რომ საქართველოში იმყოფებოდნენ ამ სტატუსით. კარგით. სტატუსებით ალბათ, არ ვიცი, ეს თქვენ ძალიან საინტერესო შეკითხვებია და ვეცდები ეტაპობრივად გაგცეთ ამ შეკითხვებზე პასუხი და პირველ რიგში აუცილებლად უნდა დავიწყო სამართლებრივი ჩარჩოთი, თუ რომელი საერთაშორისო შიდა სახელმწიფოებრივი აქტები აწესრიგებს საერთაშორისო დაცვას, ესეთ ტერმინს, რომელსაც აუცილებლად განმარტო, რას გულისხმობს ეს საერთაშორისო დაცვა. 1951 წლის ჟენევის კონვენცია ლტოლვილთა სტატუსის შესახებ, აგრეთვე მისი დამატებითი ოქმე 1967 წლის, ეს არის ძირითადი ჩარჩო, სამართლებრივი კონვენცია, რომელიც არეგულირებს ლტოლვილთა საკითხებს, ესე რომ ვთქვათ, და ყველა, რადგან საქართველოც ამ ჟენევის კონვენციის ხელშემკრული მხარე გახლავთ 1999 წლიდან და ჩვენში და ასე ვთქვათ საკანონმდებლო რეგულაციიდან გამომდინარე, ამ ჟენევის კონვენციას აქვს უპირატესი ძალა და სახელმწიფოებრივ აქტებთან მიმართებით, ეს ნაშე საქართველოს და სახელმწიფოებრივი აქტები უნდა შეესაბამებოდეს ჟენევის კონვენციას. შესაბამისად საქართველოს ეს ვალდებულება აიღო 1999 წლიდან. ამის შემდეგ ჩვენ გვაქვს ესეთი კანონი, ლტოლვილთა და ჰუმანიტარული სტატუსების შესახებ, 2011 წლის კანონი, რომელიც ასე ვთქვათ, რომლის მოდიფიცირებაც გახდა საჭირო, რადგან განსაკუთრებით ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ საქართველოს განესაზღვრა ესეთი ვალდებულება, რომ უნდა მოეყვანა თავისი შიდა კანონმდებლობა საერთაშორისო ხელშეკრულებებთან და შეთანხმებებთან. ამის შემდეგ უკვე იწყება მუშაობა საერთაშორისო დაცვის შესახებ საქართველოს კანონზე 2016 წლიდან, რომელიც უკვე გახლავთ ეს მთავარი კანონი საერთაშორისო დაცვის საკითხების, ასე ვთქვათ, რეგულირების საკითხში. და ეს კანონი იყო, ასე ვთქვათ, მცდელობა, რომ მოსულიყო საერთაშორისო ხელშეკრულებებთან და შეთანხმებებთან შესაბამისობაში შიდა სახელმწიფოებრივი აქტები. ახლა შემიძლია მოკლედ გითხრათ
რას გულისხმობს ეს კანონი, რა სახის სტატუსები გვაქვს საქართველოში და რა შეიძლება, ასე ვთქვათ, უცხოელი, რომელიც საქართველოს თხოვს თავშესაფარს, რა სტატუსი შეიძლება მიანიჭოს მას საქართველო. პირველ რიგში გეტყვით, რომ საერთაშორისო დაცვა, ეს არის ტერმინი, რომელიც, ასე ვთქვათ, თავის თავში მოიცავს სამ სტატუსს. ესე გახლავთ: ტოლული სტატუსი, ჰუმანიტარული სტატუსი და დროებითი დაცვის ქვეშ მყოფი პირის სტატუსი. თვითონ საერთაშორისო დაცვა გულისხმობს თავშესაფრის პროცედურის ხელმისაწვდომობას საქართველოში, აგრეთვე უკვე სტატუსს მინიჭებული პირების დაცვას და მათ გაძლიერებას. ახლა მოკლედ შემიძლია გითხრათ, რომელი სტატუსი რა შემთხვევაში შეიძლება მიანიჭოს პირს და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს პირი. და დავიწყებ ტოლული სტატუსიდან, რომელიც ყველაზე ეს თქვა დაცვის მაღალი ხარისხი და სტანდარტით სარგებლობს ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით. და მაინც შეიძლება ახლა შემოგვერთდა ვინმე ტოლვილი, რადგან ახსენეთ. ტოლვილი ხშირად ჩვენ არასწორად ხმარობთ ხოლმე ამ ტერმინს და ვიყენებთ საქართველოს მოქალაქეების მიმართაც საუბარში, უბრალოდ პირად საუბარში, არა მხოლოდ. და უნდა განსაზღვროთ, რომ ტოლვილი ეს არის პირი, რომელიც ერთი ქვეყნიდან ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, გამსაზურალი ერთი ქვეყნიდან მეორეში გადაადგილდება. უბრალოდ არა, ხო, რა თქმა უნდა, უბრალოდ დააზუსტეთ თქვენ და არ გულისხმობთ საქართველოს ტერიტორიის შიგნით შეერაღებული დაპირისპირების თუ ომის გამო გადაადგილებულ მოსახლეობას ტერიტორიის შიგნითვე საქართველოს ფარგლებში. დიახ, და ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, რომ წამოწიეთ ეს თემა, იმიტომ რომ რეალურად მართლა არის ხოლმე ეს ტერმინობრივი, ასე ვთქვათ, გამიჯნის პრობლემა ესეთ საუბრებში. და ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ტერმინი ტოლვილი თავისთავში გულისხმობს უცხოელს ან მოქალაქეობის არმქონე პირს. შესაბამისად, საქართველოს მოსახლეობა, რომელიც ერთი ტერიტორიიდან, ალბათ გულისხმობთ ოკუპირებულ ტერიტორიებს, ამ ტერიტორიიდან გადაადგილებული პირი, ეს გახლავთ იძულებით გადაადგილებული პირი და არა ტოლვილი, იმიტომ რომ ჩვენ არ უყურებთ მათ როგორც უცხოელს ან მოქალაქეობის არმქონე პირებს. აქედან გამომდინარე, მათ ტოლვილებს ჩვენ ვერ დავარქვათ. შესაბამისად, ეს ტერმინის პრობლემა ნამდვილად არის და უფრო ზუსტად რომ თქვა, ტოლვილი არის მხოლოდ ის პირი, უცხოელი ან მოქალაქეობის არმქონე პირი და არა ქვეყნის მოქალაქე, ესე რომ თქვათ, რომელიც ერთი ტერიტორიიდან მეორე ტერიტორიაზე ჩიდა გადაადგილებას ახორციელებს გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე. და ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიმიჯნოს ერთმანეთისგან. და ბარემ აი მასში უკვე გადავალ თვითონ რას გულისხმობს ტოლვილის სტატუსი და ვის შეიძლება მიენიჭოს ეს სტატუსი საქართველოში. ტოლვილის სტატუსი ეს არის სტატუსი, რომელიც მიენიჭება უცხოელს ან მოქალაქეობის არმქონე პირს და შემდეგი კრიტერიუმების არსებობის შემთხვევაში. ის უნდა იყოს თავისი წარმოშობის ქვეყნის გარეთ, მას უნდა ჰქონდეს დევნის საფუძვლიანი შიში, რასის, რელიგიის, სოციალური კუთვნილების, სქესობრივი, ასე ვთქვათ, კუთვნილების და ასე შემდეგ, ასეთი მომიჩნავე საკითხების და მას არ უნდა ჰქონდეს სურვილი და არ უნდა სარგებლობდეს თავისი წარმოშობის ქვეყნის მფარველობით. შესაბამისად, როდესაც ტოლვილის სტატუსზე ჩვენ საუბრობთ, აუცილებლად გასათვალისწინებელი და წინაპირობა არის დევნის საფუძვლიანი შიში და წარმოშობის ქვეყნის გარეთ ყოფნა. რას ნიშნავს არ უნდა სარგებლობდეს საკუთარი ქვეყნის მფარველობით? კი ბატონო. მხოლოდ მიზნებაზეა ეს დამოკიდებული? დიახ. ტოლვილი არის პირი, რომელსაც რომელიც ცულებულია დატოვოს თავისი წარმოშობის ქვეყანა და შესაბამისად ეს არ იყო მისი გადაწყვეტილება, როგორც მაგათაი მიგრაციასთან საკითხებში რომ ესე გამიჯნოთ, ეს იყო პირი, რომელიც იძულებული გახდა დაეტოვებინა თავისი ქვეყანა, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფდა მის მფარველობას, ვერ იცავდა მის უფლებას, ან შესაძლებელია თვითონ სახელმწიფო ყოფილიყო დევნის განმახორციელებელი სუბიექტი. აქედან გამომდინარე, ეს არის პირი, რომელიც ასე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, იძულებული გახდა დაეტოვებინა თავისი წარმოშობის ქვეყანა, სწორედ იმ მიზეზების და გამო, როგორც წეგან ჩამოთვალე, დევნის საფუძვლიანი შიში იმ კრიტერიუმებიდან გამომდინარე. და შესაბამისად, ასეთი პირი, რატომ დავწერთ ეს კითხვა, შეიძლება სახელმწიფო აცხადებდეს, რომ არამე მფარველობდა ვიცავდა, ამიტომ კითხეთ, რომ ეს განმარტებული იყო. და აი, დიახ, და აქვე კომენტარს დამბრუნეთ ჩემი საყვარელი მოქალაქე, ხო თქვა და სინამდვილეში რეალურად მაინც ირღვეოდა ეს პირი. დიახ, აი ხა ძალიან საინტერესო საკითხი წამოწეთ, ამას აუცილებლად ეხლავე გამოვეხმაურები, თუმცა მოგვენებით ვაპირებ
პირდაპირ რომ ესაუბრა კონფიდენციალურობის ნაწილზე და რადგან დაისვა შეკითხვა, ცოტა უნდა ვახსენო აქვე ამ ტოლის სტატუსთან მიმართებით. სახელმწიფო ვერ იტყვის, წარმოშობის ქვეყნის სახელმწიფოზე მაქვს საუბარი, დაემბურნეთ, იმიტომ რომ ტოლის მინიჭების პროცედურა, თვითონ თავშესაფრის პროცედურა არის მკაცრად კონფიდენციალური. შესაბამისად, წარმოშობის სახელმწიფო არ იცის, რომ თავისმა მოქალაქემ, ან მოქალაქეობის არ მქონე პირმა, დაშოთ ბინადრობის ნებართვის საფუძველს, რომელიც იმყოფებოდა იმ ქვეყანაში, არ იცის იმ სახელმწიფომ, რომ მისმა მოქალაქემ მოითხოვა თავშესაფარი. შესაბამისად, მას არ აქვს სახელმწიფოს ამ შემთხვევაში ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ თავშესაფრის პროცედურა მიმდინარეობს, რადგან კონფიდენციალურია და დაუშვებელია, კანონით აკრძალულია წარმოშობის ქვეყნიდან რაიმე სახის ინფორმაციის გამოთხოვა. კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ არის შემთხვევები, ხო, შეიძლება თვითონ ეს პროცედურა, რასაც ქვია, სამართლებრივი არის, ხომ? ასე შეგვიძლია დავარქვათ. კი ბატონო. შეიძლება თვითონ პროცედურა არ იცოდეს, მაგრამ ხომ შეიძლება მის მოქალაქემ, რომელიც წამოსულია თავის ქვეყნიდან, გამოვიდეს მედიის საშუალებით და განაცხადოს, რომ მე ვითხოვ ტოლვილის სტატუსთან თავშესაფარს, ვითხოვ თავშესაფრის მაძიებელი ვარ და ამ გზით გაიგოს. ეს უფრო ვიგულისხმე. დიახ, ну, ამაზე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის სამართლებრივი პროცედურა, რომელშიც წარმოშობის ქვეყნის სახელმწიფოს ფაქტობრივად არანაირი მონაწილეობა არ აქვს ამ შემთხვევაში და ეს არის მხოლოდ თავშესაფრის მაძიებლის და მიმღების სახელმწიფოს ურთიერთობა. შესაბამისად, წარმოშობის სახელმწიფო ვერანაირი შეუძლია, თქმა უნდა, პოზიცია გამოხატოს, ეს უკვე არასამართლებრივი ჩარჩო იქნება ამ შემთხვევაში. რასაკვირველია, შეუძლია გამოხატოს თავისი მოსაზრება, ეს უკვე პოლიტიკის ნაწილში უფრო გადავა, მაგრამ სამართლებრივად ის არ მონაწილეობს ამ პროცედურაში, არის მხოლოდ თავშესაფრის მაძიებელი და მიმღების სახელმწიფო. რისი საქართველოს უნდა მისდევდეს, ხომ, საერთაშორისო სტანდარტებს? რა გზით, ან რა ტიპის ინფორმაცია შეიძლება და ეს ახლა რასაც გეკითხებით, თეორიულად საქართველოს მოქალაქეებს, თეორიულად კი არა, პრაქტიკულადაც მოქალაქეებსაც შეიძლება შეეხოთ სხვა ქვეყნებში. რის სადამდე მიდის სახელმწიფო, რომელსაც თხოვენ თავშესაფარს, თხოვს თავშესაფარს სხვა ქვეყნის მოქალაქე, რამდენად შორს მიდის ამ მოქალაქის შესახებ ინფორმაციის მოძიებაში? კი ბატონო. ვინ არის ეს ადამიანი, რომ დაადგინოს, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ვიცით, რომ შესაძლებელია ადამიანს არ ჰქონდეს არანაირი საბუთი. კი ბატონო. არც ვადაგასული, არც ვთქვათ, ასე შემდეგ ბევრი რამ, საერთოდ არ ჰქონდეს არანაირი ფურცელი. კი ბატონო. დიახ. როგორც წესი, ოდესაც პირი ქვეყანას თხოვს თავშესაფარს, მან უნდა წარუდგინოს კანონმდებლობითაც გვაქვს ეს გათვალისწინებული, მის ხელთ არსებული ნებისმიერი სახის ინფორმაცია, იქნება ეს დოკუმენტის სახით, ვერბალური სახით, მან უნდა მიაწოდოს მიმღებს სახელმწიფოს ყველანაირი ინფორმაცია, რაც მის ხელთ არის, რაც მას გამოადგება იმის სამტკიცებლად, რომ ნამდვილად იმსახურებს ეს ტოლული სტატუსი. რაც შეეხება უშუალოდ სახელმწიფოს მხრიდან, რადგან უკვე ახსენე, რომ წარმოშობის ქვეყნიდან ვერ მოხერხდება ამ პირზე ვერანაირი ინფორმაციის მიღება, რადგან ეს არის მკაცრად კონფიდენციალური პროცედურა. სახელმწიფოს აქვს ესეთი მაგალითად შემიძლია გითხრათ, აი წარმოშობის ქვეყნის შესახებ ინფორმაციის მოპოვება, რომელზეც ცალკე სპეციალისტები მუშაობენ, როგორც სახელმწიფოში, ისე ჩვენს ორგანიზაციაში, ჩვენ ყოველ სპეციალური თანამშრომელი ამისთვის, რომელიც იძიებს წარმოშობის ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას. ეს გახლავთ ერთ-ერთი მტკიცებულება საქმეში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. აი მაგალითად შემიძლია გითხრათ, როდესაც პოლიტიკური ნიშნით დევნილი პირი ჩამოდის მაგალითად საქართველოში და ის თხოვს თავშესაფარს საქართველოს და მაგალითად ის ამბობს, რომ გარკვეული პოლიტიკური პარტიისადმი კუთვნილების გამო მას დევნიან წარმოშობის ქვეყანაში. ამ შემთხვევაში უკვე ხდება ამ ინფორმაციის გადამოწმება, რა პოლიტიკური პარტიაზეა საუბარი. ეს ინფორმაცია ემყარება საერთაშორისო ავტორიტეტულ არასამთავრობო და მედია საშუალებების მიერ გავრცელებულ ინფორმაციებს. შესაბამისად, საქართველოს წალობს ამ შემთხვევაში, რა ხდება წარმოშობის ქვეყანაში, რა პოლიტიკური მდგომარეობა, რომელ პოლიტიკური პარტიის კუთვნილებაზეა საუბარი, ვინ არის დევნის განმახორციელებელი სუბიექტი და ამგვარი სახით, რომელსაც ქვია ინფორმაცია წარმოშობის ქვეყნის შესახებ ინფორმაცია, ერთვება საქმეს და ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება საქმის განხილვისას. უფრო რთულად არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც მაგალითად პირს არ აქვს დოკუმენტი და შემოდის, აი ქონია შემთხვევები, როდესაც უკანონო საზღვრის კვეთაც ფიქსირდება.
Одесат пиризулებული გახდა რომ ასე თქვა მიუხედავთ იმისა რომ საბუთი არ ქონდა ის ეძებდა უსაფრთხო ადგილს რომ შეეფარებინა თავი და საზღვის უკანონო კვეთის ფაქტებიც ყოფილა საქართველოში და ამ შემთხვევაში საქმე იყო იმაში რომ არც ქონდა არანაირი პირდობის დამადასტურებელი დოკუმენტი რასაკვირველი ამ შემთხვევაში უფრო ასე თქვა რთულდება საქმის გამოკვლევა გარემოებების თუმცა არ არის ეს შეუძლებელი თუნდაც იმ ზუსტად წარმოშობის ქვეყნის ინფორმაციიდან გამო მდინარე რაც უკვე ვახსენე. აგრეთვე შეიძლება საერთაშორისო ასე ვთქვათ, რაიმე სახის დოკუმენტი ჰქონდეს ან არ ჰქონდეს დაუშვათ სამგზავრო პასპორტი, მაგრამ ჰქონდეს დაუშვათ სხვა სახის სამგზავრო დოკუმენტი. ან მაგალითად შემიძლია გითხრათ ასევე პალესტინელი ტოლების შემთხვევაში ზოგადად ესეთი რეგულაცია, რომ გაერო სპეციალური სააგენტო მუშაობს ასე ვთქვათ პალესტინელი ტოლების საკითხებზე და არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც მათ სახელზე გაცემულია გარკვეული ბარათები, რომელიც ადასტურებს მათ პალესტინელ ტოლობას და ესეც შეიძლება აღმოჩნდეს ხოლმე ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება საქმის განხილვისას. ასე რომ, ზოგჯერ არის შემთხვევები, როდესაც არის დოკუმენტი, ზოგჯერ არ არის, თუმცა აი ეს ზოგადად რაც ახლა ვისაუბრე, გამოდგება ხოლმე ამ საკითხის განხილვისას. არ ვიცი რა უფრო უპრით იქნება უპრიანი გაგრძელება ჩვენი საუბრის ახლა, მაგრამ საინტერესო არის ალბათ ბევრისთვის თუ ვისთვის არის სტატისტიკა რას გვეუბნება. უფრო მეტად ვისთვის არის საინტერესო რომელი წარმოშობის რომელი ქვეყნების მოქალაქეებისთვის საქართველო როგორც თავშესაფარი ქვეყანა. კი ბატონო. მოგახსენებთ და წინასწარ კომენტარის სახით გავაკეთებ ამ დრამას, რადგან კონფიდენციალურია, ასე და ასე ვთქვათ გარკვეული შეზღუდვები გვაქვს რა დონის ინფორმაცია შემიძლია რომ გავცე ამ შემთხვევაში. ზოგადად შემიძლია გითხრა სტატისტიკა 2014-18 წლების არის ამ შემთხვევაში წარმოდგენილი. რამდენი თავშესაფრის მაძიებელი იყო სულ მაგალითად საქართველოში ამ წლების განმავლობაში? 4 დიახ, ბოლო 4 წლის. 2018 წლის ჩათვლით არის, რადგან 2019 წლის მონაცემი ჯერჯერობით დიახ არ არის დათვლილი. და თუ ჩვენ ჩავხედავთ ამ თავშესაფრის მაძიებელთა სტატისტიკას, დავინახავთ, რომ ასე ვთქვათ, მოდის ზემოდან ქვემოთ. ანუ ასე ვთქვათ, კულმინაცია იყო 2014 წელს, როდესაც აი სამინისტროდან მიმოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ხედავთ, დიახ, რომ 1792 თავშესაფრის მაძიებელი იყო საქართველოში 2014 წელს და უკვე მომდენო წლებში ეს მაჩვენებელი ნელ-ნელა იკლებს, ესე რომ ვთქვათ, 1449 არის უკვე 2015 წელს, 957-ია 2016 წელს 951 მაგალითად 2017 წელს და 959 გახლავთ 2018 წლის მდგომარეობით. რა იყო 2014 წლის ასე ვთქვათ, აქვს ამას ახსნა? გასგვაჩვენებს რომელი ქვეყნიდან იყო? ძირითადად უფრო უკრაინის ამბავს უკავშირდებოდა თუ სხვა ამბავს? ძირითადად ესე ზოგადად რო გითხრათ, მომართვიანობა უფრო მაღალია ძირითადად აზია-აფრიკის ქვეყნებიდან და ასე კონკრეტულად ესე ვერ გამოვყოფ ქვეყნებს, თუმცა აი ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ ყველაზე მაღალი აი ერთეული შემთხვევებია მაგალითად რაც ახსენეთ, აი დასავლეთ ევროპის ან სხვა კონტინენტებიდან, თუმცა ძირითადად მომართვიანობა გახლავს სწორედ აზია-აფრიკის ქვეყნებიდან და ამაზე მოდის ასე თქვა ხოდრითი წილი ძირითადად. რაც შეეხება ალბათ საინტერესო იქნება თქვენთვის სტატუს მინიჭებულ პირებზეც საუბარი, ხო? და რამდენს მიენიჭა? ეს არის აბსოლუტური რიცხვი, ანუ ვინც მიმართა, ხო? დიახ, ეს არის, დიახ, ასე თქვა სტატისტიკა, რომელიც სამინისტროს მონაცემებს ემყარება, რამდენი ესე თქვა რიცხობრივი მაჩვენებელი ნებელი იყო ამ შემთხვევაში სტატუს მინიჭებული პირების. ზოგადად შემიძლია გითხრათ, აი მიახლოებული რიცხვი, რადგან ამ შემთხვევაში ზუსტად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ შეიძლება მიენიჭა პირს, მაგრამ გარკვეული გარემოებებიდან გამომდინარე შეუწყდა ეს სტატუსი წლების განმავლობაში, თუმცა ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ 200-ზე მეტი ტოლის სტატუსის მინიჭებული პირი იყო საქართველოში 2014-18 წლებში და უფრო მეტია მაჩვენებელი, დაახლოებით 1200-ზე მეტია უკვე ჰუმანიტარული სტატუსის მქონე პირები. და მოგვიანებით ალბათ მინდა ვისაუბრო ტოლის სტატუსის გარდა ჰუმანიტარულ სტატუსეც, რომელიც ერთ-ერთი საერთაშორისო სტატუსის შესახებ კანონის მიხედვით ერთ-ერთი სტატუსი არის. ანუ ქვეყნებს არ ვასახელებთ, ესეც არის სურთ თუ რას აზია აფრიკა თქვით ესე ზოგადად და დიახ. მე სტატუსის მქონე პირთა სტატისტიკა მაქვს წინ და არ ვიცი, არ მინდა არასწორად წავიკითხო და ამიტომ კი ბატონო. აი მაგალითად შემიძლია გითხრათ, ხო, ზანეთ. დიახ, აი 2014 წელს მაგალითად 39
ნაპირს მიენიჭა ტოვლის სტატუსი და თუ ესე მაინც გვინდა რომ დავშოთ ზოგადად სამწუხაროდ ასე ვთქვათ კონკრეტულად ვერ ვიტყვი რომელი ქვეყნიდან რამდენი იყო მაინც ასე ვთქვათ მოვერიდები კონფიდენციალურობის პრინციპიდან გამომდინარე თუმცა შემიძლია გითხრათ რომ უფრო მეტად მაინც ჰუმანიტარული სტატუსის მინიჭებული პირები ჭარბობენ ამ შემთხვევაში და გახლავთ აი სხვადასხვა ქვეყანა მაგალითად ერაყი ირანი და ასე შემდეგ ხოლე ეს საჯარო ინფორმაცია მე რაც ხელში მაქვს ახლა მოუბეჭდე ანუ არც კი გამომითხოვია საიტზე ისე და ისე უკრაინა რუსეთი არის სტატუსის მქონე პირთა სტატისტიკის ცხრილში ესე რაც თვალსაჩინოა უფრო აზერბაიჯანი მცირეა ძალიან ექვსი პირი ერაყი სწორად აღნიშნეთ ერთ-ერთი მრავალრიცხოვანი წარმოშობის ქვეყანაა როგორც ასეთ კი ბატონო, კარგი, გავაგრძელოთ. კარგით და მაშინ ასე მოკლედ რომ გითხრათ, სხვა სტატუსიც მინდა რომ გითხრათ, რადგან მარტო ტოვლის სტატუსი არ გახლავთ, ერთადერთი რაც შეუძლია უცხოელს მიიღოს საქართველოში. უკვე შემდეგი ტოვლის სტატუსის შემდეგი ასე ეს გახლავთ ჰუმანიტარული სტატუსი, რომელიც ამ შემთხვევაში არის ვადიანი, 1 წლის ვადით ენიჭება პირს და ეს სტატუსი გულისხმობს შეიძლება არსებობდეს ესეთი გარემოებები, რომ პირს არ აქვს როგორც ვახსენეთ, აი დევნის განმახორციელებელი, ესე თქვა, დევნის საფუძვლიანი შიში, გარკვეული ნიშნებიდან გამომდინარე, თორემ არ იდევნება არც რასის, ეთნიკური კუთვნილების და ასე შემდეგ, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ არ არის ინდივიდუალური, ესე თქვა, დევნის საფუძვლიანი შიში, არსებობს ზოგადი მდგომარეობიდან გამომდინარე, ადამიანის მასობრივი უფლებების დარღვევიდან გამომდინარე, საომარი მდგომარეობებიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის ისეთ განპიროვნებული დევნა, მაგრამ არის ქვეყნის წარმოშობის ქვეყანაში ზოგადი მძიმე მდგომარეობიდან გამომდინარე წამოსული პირები, რომლებიც ეძებენ უსაფრთხო გარემოს, რომ შეაფარონ ესე თქვა თავი და შევიდნენ ესე თქვა გარკვეული სახელმწიფოს მფარველობის ქვეშ. ასეთ შემთხვევაში უკვე შესაძლებელია პირს მიენიჭოს ჰუმანიტარული სტატუსი, რომელიც როგორც უკვე ვახსენე 1 წლის ვადით მიენიჭება პირს, რომელიც გაგრძელების პერსპექტივით ესე რომ ვთქვათ და აგრეთვე შესაძლებელია რომ ვადამდე შეწყდეს თუ აღარ იქნება საფუძველი წარმოშობის ქვეყანაში, რომ გაგრძელდეს შემდგომში ამ სტატუსის მატარებლობა. დიახ, რომ შეუწყდება ეს სტატუსი რასაკეთებს შემდეგ მიმღები სახელმწიფო ამ შემთხვევაში საქართველო? კი ბატონო. რა შეუძლია? დიახ, და ის უფლება რჩება პირს, რომელიც კლავაც ელოდება, ხო, არ სურს ბუნებრივია, ხო, ნებით დაბრუნება თავის ქვეყანაში. როდესაც სტატუსის შეწყვეტა ხდება, ან არ მინიჭება მაგალითად განიხილა საქართველოს ასე ვთქვათ თავშესაფრის მაძიებლის განცხადება და არ დააკმაყოფილა მისი მოთხოვნა სტატუსის მინიჭების თაობაზე. როდესაც პირს აღარ აქვს საქართველოში ყოფნის კანონიერი საფუძველი, უკვე იწყება გაძევების პროცედურა საქართველოდან. და ამაზეც შემიძლია ახლა გესაუბროთ, შემიძლია მოგვიანებით როგორც გნებათ, მაგრამ თქვენ ვახსენეთ, შემიძლია კი, თუ შეგვია ეხავე განმარტოთ. გაძევება ხდება აუცილებლად წარმოშობის ქვეყანაში? არა, არა, არის რამდენიმე სხვა სახელმწიფოს აქვს არჩევანი ამ შემთხვევაში. შესაძლებელია გააძევონ პირი თავის წარმოშობის ქვეყანაში, სახელმწიფოში, საიდანაც ის საქართველოში შემოვიდა. აგრეთვე საქართველოს დადებული აქვს რეადმისიის ხელშეკრულება გარკვეულ სახელმწიფოებთან, სადაც შეიძლება შეთანხმების საგანი გახდეს პირის გადაადგილება, ესე ვთქვათ, ერთი ქვეყნიდან მეორეში. აქედან გამომდინარე, მაინც და მაინც ის თემა, რომ აუცილებლად წარმოშობის ქვეყანაში უნდა მოხდეს მისი გაძევება, კანონმდებლობით ესე არ არის, ანუ გარკვეული არჩევანი საშუალებას იძლევა. და ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია თვითონ ასე ვთქვათ, გათვალისწინება ინდივიდუალური გარემოების, ის რომ საქართველოში მას სტატუსი ვერ მოიპოვა და ასე ვთქვათ, ვერ მოხდა მისი ასე ვთქვათ, თავშესაფრის პროცედურის ფარგლებში მისი მოთხოვნის დაკმაყოფილება, ეს ხო არ ნიშნავს იმას, რომ პირის ასე ვთქვათ, რეალურად არ აქვს მას საფრთხე, არ ემუქრება ან არ აქვს დევნის საფუძვლიანი შიში. აქედან გამომდინარე, ძალიან ფრთხილად უნდა მოხდეს აი ამ პროცესის წარმართვა, აუცილებლად უნდა მოხდეს გათვალისწინება, რომ ხომ არ ემუქრება პირს იმ სახელმწიფოში რაიმე სახის დევნა ან საფრთხე, სადაც მაგალითად საქართველო მას უპირებს გაძევებას. აქედან გამომდინარე, ეს ძალიან ესე ვთქვათ, მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა გადაწყდეს და ეს ვერ იქნება ასე ვთქვათ ზოგადი მიდგომის თემა, ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა გადაწყდეს, სად მოხდება პირის გადაადგილება და მისი გაძევება.
გასაგებია. კარგი, გავაგრძელოთ მაშინ. ესე იგი, თუ შეიძლება ესეთ შეკითხვით გავაგრძელებ, რაღაცნაირად ისე უკან შეიძლება ცოტა გარკვეულ წელს დავბრუნდეთ. იმიტომ რომ მინდა რომ მოვასწროთ დრო კი თითქოს ბევრი ჩანს ხოლმე დასაწყისში, მაგრამ ანუ რომ ავწეროთ გზა, რადგან ეს უშუალოდ სწორედაც უკავშირდება თქვენ საქმიანობას ამ ეტაპზე, რომ ავწეროთ ადამიანის გზა, ადამიანისა, რომელიც სხვადასხვა მიზეზის გამო, რომელსაც სურს, რომ საქართველოს შეაფაროს თავი, იქ სხვა რა სტატუსს მიიღებს და რას მოითხოვს, ეს ცალკე საკითხია, მაგრამ როგორი ქვეყანა ხვდება მას? ანუ რა ხვდება ადამიანს საქართველოში, რომელიც სხვადასხვა მიზეზთა გამო წამოსულია თავისი ქვეყნიდან და სურს აქ თავშესაფრის მიღება. სურს რა მისთვის მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად გადარჩეს და არამხოლოდ გადარჩეს ალბათ, ხო? კი ბატონო, კარგი, ძალიან საინტერესო შეკითხვა და დავიწყებ ასე ვთქვათ საზღვრიდან. ხო, მოადგა დავშოთ თავშესაფრის მაძიებელი საქართველოს საზღვარს. და აქვე გეტყვით, რომ ახალი კანონის მიხედვით, რომელიც საერთაშორისო დაცვის სახებს საქართველოს კანონი, რომელიც ვახსენე, იძლევა შესაძლებლობას, რომ არა მხოლოდ საქართველოში შემოსვლისას, არამედ ადგილზე ყოფნის შემთხვევაშიც მიმართოს მას საერთაშორისო დაცვის თხოვნით საქართველოს. უკვე შემოსულმა. უკვე შემოსულმა, თავშოთ რამდენიმე წელიც კი შეიძლება ცხოვრობდეს საქართველოს ტერიტორიაზე და შემდგომ გამოვლინდეს გარკვეული გარემოებები მის წარმოშობის ქვეყანაში, რაც მას შეიძლება აძლევდეს თავშესაფრის მოთხოვნის საშუალებას. მაგრამ დავიწყოთ ამ შემთხვევაში საზღვრიდან შემოსულ პირზე საუბარი, რომელიც მნიშვნელობა აქვს ხმელეთით შემოვდივარ საჰაერო გზით თუ ზღვით თუ არ ვიცი. თავარია მოადგეთ საქართველოს საზღვარს და განაცხადოთ თავშესაფრის მოთხოვნაზე. დიახ. საზღვარზევე. კი ბატონო. დიახ. და ამის შემდეგ ხდება თუ დავშოთ საზღვარზე მოხდა ასე თქვა ამ განაცხადის გაკეთება. როგორც წესი კანონმდებლობის მიხედვით თავშესაფრის განაცხადს განი ხელზე გადაწყვეტილებას იღებს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტი. შესაბამისად, ის არის უფლებამოსილი ორგანო გადაწყვეტოს პირს ეკუთვნის თუ არა თავშესაფარი საქართველოში. შესაბამისად, იწყება ამ განაცხადის საფუძველზე პირის დარეგისტრირება ხდება როგორც თავშესაფრის მაძიებლის, გაიცემა მის სახელზე ცნობა, რომლის საფუძველზეც მას შეუძლია აიღოს დროებითი საიდენტიფიკაციო მოწმობა საქართველოში. შეუძლებლად მას ენიჭება პირადი ნომერი და ამ ასე ვთქვათ, ბარათის საფუძველზე ის გახლავთ საქართველოში კანონიერად მყოფი თავშესაფრის მაძიებელი და იწყება პროცედურა თავშესაფრის, რომელიც შეიძლება გაგრძელდეს 6 თვე, რომელიც დამატებით შეიძლება კიდე 9 თვე გაგრძელდეს, თუმცა საერთოა და არ უნდა აღემატებოდეს 21 თვეს. და ამ პერიოდის განმავლობაში მიგრაციის დეპარტამენტი ამ შემთხვევაში სწავლობს საქმეს და შესაბამისად ატარებს ინტერვიუს, გასაუბრებას, მოიძიებს თუ კი რაიმე სახის ინფორმაცია აქვს, მაგალითად თვითონ თავშესაფრის მაძიებელს წარმოდგენილი დოკუმენტაცია, სწავლობს წარმოშობის ქვეყნის შესახებ ინფორმაციას და აი ამ ასე ვთქვათ, ეს პროცესი ამ პერიოდის განმავლობაში მიმდინარეობს საქმის განხილვა და იმ გადაწყვეტილების მიღება დაუკმაყოფილდეს თუ არა პირს განაცხადი თავშესაფარზე. აქვე, რადგან იკითხეთ, რას თავაზობს საქართველო გარდა სამართლიანი და ასე ვთქვათ, ეს ვთქვათ, ხელმისაწვდომი პროცედურისა. სანამ ამ ყველაფერს სწავლობენ, ხო? დიახ. არის კი ბატონო. მაგალითად არის ესეთი შემთხვევები, როდესაც განსაკუთრებულად მოწყვლადი პირია, მოწყვლადში გულისხმობ მაგალითად არასრულ წლას, რომელიც მშობლების გარეშე შემოვიდა საქართველოში. მაგალითად მშობელს, რომელსაც ყავს დაუშვათ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილი, არ აქვს ასე ვთქვათ თავშესაფარი, არ აქვს ფინანსური სახსრები, რომ თავი გადაერჩინონ. ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია მათი განთავსება მიმღებ ცენტრში, რომელზეც მინდა ინფორმაცია მოგაწოდოთ, რომ არის საქართველოში ასეთი მიმღები ცენტრი მარტოში. კი, ვიცი რომ არის და როგორია, არ ვიცი. კი ბატონო. და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ასე ვთქვათ, კარგი პირობებია. არის კეთილმოწყობილი ასე ვთქვათ ცენტრი, რომელიც გარემონტდა და ასე ვთქვათ, ძალიან ღირსეული პირობებია იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, პირ განთავსდეს იქ და ასე ვთქვათ, კონდეს მას თავშესაფარი საქართველოში. რამდენ ხანს შეიძლება იქ იყოს? და შეიძლება დარჩეს ამ მიმღებ ცენტრში მანამ, სანამ მიგრაციის დეპარტამენტი არ გადაწყვეტს მის საკითხს თავშესაფრის მინიჭების თაობაზე. თუმცა სამწუხაროდ პრაქტიკაში ესეც ხვდებით ხოლმე, რომ მიუხედავად იმისა, რომ მიგრაციის გადაწყვეტილება არ გახლავთ საბოლოოდ, შეიძლება სასამართლოში გასაჩივრდეს და მოიაროს ორი ინსტანცია, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში პირი გახლავთ თავშესაფრის მაძიებელი. თუმცა როგორც წესი, მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გადაწყვეტილების მიღების პროცედურამდე ხდება მისი დატოვება მიმღებ ცენტრში. და ეს არის კეთილმოწყობილი
მოწყობილი ცენტრი, სადაც ასე ვთქვათ, შეუძლია ღირსეული პირობებით ასე ვთქვათ, იცხოვროს თავშესაფრის მაძიებელმა ამ პროცედურის განმავლობაში. ამ აქ შევწყვიტო დროებით საუბარი ამ ეტაპზე და უცებ გავაგრძელებთ თელს ამ გზას. გავივლით თუ რა გზას გადის უცხო ქვეყნის მოქალაქე პირი, რომელიც შემოდის საქართველოში და რომელსაც სურს აქ თავის შეფარება, უკვე სტატუსების შემდეგი საკითხია თუ როდის რა მიენიჭება მას. და გავაგრძელებთ საუბარს, რადგან ახლა ახალი ამბების დრო მოდის. 11-ის ნახევარი ხდება საქართველოში და ახალ ამბებს უნდა დავუთმოთ ეთერი. ერთს კითხავთ მხოლოდ ამ პერიოდში, ვიდრე თავშესაფარშია პირი, აქვს თუ არა მას უფლება დასაქმდეს? მესმის რომ ძალიან მცირე შანსები შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ აი ამ ტიპის უფლებები თუ აქვს თავის უფლებები? კი, რა თქმა უნდა აქვს და არა მარტო დასაქმებას, არამედ საყოველთაო ჯანდაცვაზეც მიუწვდება პირსხელი, მანამ სანამ ის გახლავთ თავშესაფრის მაძიებელი. და აქვე მცირე კომენტარს გავაკეთებ, რომ ყველა თავშესაფრის მაძიებელი არ თავსდება მიმღებ ცენტრში, მხოლოდ მოწყვლადი კატეგორია, რომელთაც აჰა, ბოდიში, მადლობა დაზუსტებით. კი ბატონო, დიახ, ამას დავაზუსტებ და რაც შეეხება აი რომ გავაგრძელოთ და ბოდიში მსმენელს ტელეფონ ის ნომერს შევახსენებ და მავიწდა ეს მიმყევით რომ ხო თან მიმდევრულად 2988 327-ია ჩვენ ტელეფონის ნომერი 2988 327 და შეგიძლიათ დარეკო თუ კი რაიმე შეკითხვა გაქვთ ამაზე. ვიცი რომ გარკვეული ესე ვთქვათ დამოკიდებულებები არსებობს საქართველოში უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიმართ, რომლებიც ქვეყანაში შემოდიან და სურთ აქ სტატუსის მიღება, დარჩენა და აქ ასე ვთქვათ იყვნენ შეფარებული. მსმენელი ყავს ხაზზე, ქალბატონო ანა, მოусმინო და გავაგრძელოთ აუცილებლად. გაითიშა ზარი. 2988 327 გისმენთ. კი ბატონო. და რადგან ჯანდაცვა ვახსენეთ, აუცილებლად მინდა, დიახ, აუცილებლად მინდა ვახსენო ცეჰეპატიტის მართვის სახელმწიფო პროგრამა, სადაც სამწუხაროდ თავშესაფრის მაძიებლები ვერ ახერხებენ ამ პროგრამაში ჩართვას. რასაკვირველია, გასათვალისწინებელია და აბსოლუტურად გასაგებია, რომ ასე ვთქვათ, სახელმწიფოს ეს ძალიან ძვირადღირებული, ასე ვთქვათ, მომსახურება და რასაკვირველია, შეუძლებელია, რომ ეს იყოს ზღარგადასული თქვა ნებისმიერი პირისთვის ხელმისაწვდომი გარკვეული ჩარჩოები არის აუცილებლად, თუმცა სამწუხაროდ თავშესაფრის მაძიებლების ჩართვა ამ პროცესში არ ხდება, გარდა იმ შემთხვევაში თუ ისინი პენტენციურ დაწესებულებაში არ მოხვდებიან. იქ შემთხვევაში იქ ნებისმიერი ასე თქვა პირი სარგებლობს ამ მომსახურებით. რომ გავაგრძელოთ, აი რაც ასე თქვა მნიშვნელოვანი საკითხები, რადგან დროში შეზღუდულები ვართ, გადაწყვეტილება თავშესაფრის მინიჭების თაობაზე შესაძლებელია ემყარებოდეს სახელმწიფო უსაფრთხოების მიერ წარმოდგენილ დასკვნას, რაც ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და ასე ვთქვათ გარკვეულწილად რთული გადასალახი თემა, რადგან სახელმწიფო რას გულისხმობ ახლა სახელმწიფო უსაფრთხოების დასკვნაში. როდესაც ხდება საკითხის გადაწყვეტა, მიენიჭოს თუ არა პირ თავშესაფარი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური წარმოადგენს რეკომენდაციას, რომელიც გახლავთ სახელმწიფო საიდუმლოება, რომელიც შეიძლება დაერთოს საქმეს და ამის საფუძველზე პირს უარი ეთქვა სახელმწიფო საფრთხოების მიზეზით საქართველოს თავშესაფრის მინიჭებაზე. და საინტერესო არის ის, რომ მაგალითად შეიძლება სახელმწიფომ დაადგინოს, რომ პირს ეკუთვნის მაგალითად ტოლის სტატუსი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს სახელმწიფო საფრთხოების მიერ წარმოდგენილი დასკვნა, შეიძლება მას უარი ეთქვას საქართველოს თავშესაფრის მინიჭებაზე. თუ ვწდები, აი არის ხოლმე ინფორმაცია ასეთი, რომ თითქოს შევავწდები და გამისწორეთ, რომ სუსი, ანუ რა ნაწილია სუსის პოზიციის თუ რეკომენდაციის, რა ნაწილი ხდება და ვისთვის ცნობილი? იმიტომ არის ხოლმე თითქოს პირზე ასეთი დასკვნა გაიცემა, რომ ის წარმოადგენს საფრთხეს საქართველოსთვის და შემდეგ არ მოყვება ახსნა ამას, რა არის საფუძველზე და რატომ და ადამიანს არ აქვს საშუალება რომ დაამტკიცოს, რომ ის არ წარმოადგენს საფრთხეს. კი, ამის სურვილი ექნება. თუ სხვა საკითხს უკავშირდება და მე შეგწამას უშვა, თუ შეიძლება რომ აი ეს მეტად კი, ნამდვილად ასეა, ეს გახლავთ კონფიდენციალური. თუ ჩვენ ხონია ხო რესპონდენტები ყოლია ასეთი. დიახ. და ეს ნამდვილად რაც თქვენ ახსენეთ, ეს გახლავთ კონფიდენციალური ინფორმაცია, შესაბამისად შეზღუდულია დაშვების წრე, იმ პირთა წრე, ვისაც შეუძლია
შეუძლია ნახოს ეს ინფორმაცია, მხოლოდ გარკვეული რამდენიმე თანამშრომელია მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროში და როდესაც უკვე საქმე გადაინაცვლებს სასამართლოში, მხოლოდ მოსამართლე უფლებამოსილი გახსნას ეს ინფორმაცია და ნახოს რა წერია შენ, რა დაერთო რეალურად, რას დაეფუძნა სახელმწიფო უსაფრთხოების დასკვნა, პირის რომელსაც რეკომენდაცია ქვია, ასე ვთქვათ, რეალურად, თუმცა ის რადგან სახელმწიფო საიდუმლოებას წარმოადგენს, მხოლოდ მოსამართლე უფლებამოსილი, როდესაც უკვე სასამართლოში გადავინაცვლებთ, ნახოს ეს ინფორმაცია. შესაბამისად, უფლებადამცველ მხარეს არ აქვს წვდომა ამ ინფორმაციაზე. ჩვენ არ ვიცით შიგნით რა წერია. ეს არის ასე ვთქვათ კედელი, რომელსაც ჩვენ ვეჯახებით და ისე ხდება საქმის განხილვა და გადაწყვეტილების მიღება პირველი ინსტანციის სასამართლოს მიერ, მეორე ინსტანციის სასამართლოს მიერ, რომ ჩვენ არ ვიცით რა წერია და რას დაეფუძნა რეალურად ეს ინფორმაცია. და მიხედავთ იმისა, რომ გარკვეულწილად გასათვალისწინებელია მეორე მხრიდან რომ შევხედოთ ამ პოზიციას, ასე ვთქვათ სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხი, რომელსაც ჟენევის კონვენციაც ასე ვთქვათ დაცვის მაღალი სტანდარტის ქვეშ აქცევს და ამას ასე თქვა ვერ გადავალთ, თუმცა სამართლიანი სასამართლოს უფლება, თუმცა დაცვის ხელმისაწვდომობა, აი ამ საკითხში ცოტა ასე თქვა წინააღმდეგობაში მოვდივართ ერთმანეთთან და ხო, იმიტომ რომ არის საქმეები, სადაც არის სახელმწიფო საიდუმლო, თუ გინდება რომ აი ეხება ამ სფეროს, ხდება შემდეგ პროცესი, ხურება გაუთქმელობის პირობა იდება და ასე შემდეგ და არ ვიცი ხო ამ გზით წდება ეს. თუმცა ადვოკატს არ აქვს დაშვება, კიდევ ერთხელ რომ ასე თქვა ვახსენოთ ხარო თხოვთ მოსამართლე ნახულობს ამ ინფორმაციას. და რადგან უკვე სასამართლოს ეტაპამდეც მივედით, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ვადები, რა ვადებში ხდება საქმის განხილვა. როგორც წესი, ადმინისტრაციული საპროცესო კანონმდებლობა განსაზღვრავს პირველი ინსტანციისთვის 2 თვეს საქმის განხილვის საერთოვადას, ხოლო სააპელაციო სასამართლოსთვის 1 თვეს. ანუ ჯამში მაქსიმუმ 3 თვე უნდა გაგრძელდეს საქმის განხილვა. თუმცა პრაქტიკა სხვანაირად გვაჩვენებს, შეიძლება წლები მიმდინარეობდეს საქმის განხილვა, 2 წელი 3 ყოფილა ასეთი შემთხვევა და მიდის საქმის განხილვა სასამართლოში და პირს ასე ვთქვათ მთელი ამ დროის განმავლობაში გახლავთ თავშესაფრის მაძიებელი. და შესაბამისად აი განსაკუთრებით პარადოქსულია ხოლმე სიტუაცია, როდესაც სახელმწიფო უსაფრთხოებით აქვს პირს ნათქვამი უარი და ამ დროს ის წლები ისე არის ასე ვთქვათ საქართველოში და ისე ხდება მისი საქმის განხილვა, რომ ასე ვთქვათ არანაირი შეზღუდვა მას ამ შემთხვევაში არ აქვს და შესაბამისად ეს სასამართლოს საკითხიც აუცილებლად უნდა ვახსენოთ გადატვირთულობიდან გამომდინარე, ალბათ სავარაუდოდ, რაც ასე ვთქვათ არის პრაქტიკა პრაქტიკულ მონაცემებში და ვერ ხდება საქმის კოდექსის გათვალისწინებულ ვადებში განხილვა. ასე რომ შეიძლება რამდენიმე წელიც კი იყოს პირი საქართველოში თავშესაფრის მაძიებელი. თუ კი თავშე, ხო, ცოტა უკაცრავად, თუ კი თავშესაფრით უზრუნველყოფავ გულისხმობ ამ შემთხვევაში საცხოვრებელ პირობებს, ხომ აი კონკრეტულ ცენტრს. არის მხოლოდ მოწყვლადი პირებისთვის, ამასაც ადგენს, ხო, ალბათ სახელმწიფოს რომელიღაც უწყება, რომ აი ეს ადამიანი არის მოწყვლადი და ის რაღაცა უფრო მხნედ გამოიყურება, თუ არ ვიცი როგორ ხდება ეს, მაგრამ ყველაზე არ ვიცი, კარგ ფიზიკურ მდგომარეობაში და ფსიქიკურ მდგომარეობაში მყოფი ადამიანიც სრულიად მოწყვლადი გახდება, თუკი მას არ აქვს არსებო საშუალება. რით უზრუნველყოფს სახელმწიფო ამ პირს, აი თუ მითუმეტეს თუ ამდენ ხანს, მითუმეტეს კი არა, კვირა იყოს თუ გინდათ. კი ბატონო. ძალიან ესეთი საკმაოდ სენსიტიური საკითხია ეს, რადგან დახმარება მხოლოდ სახელმწიფოს მხრიდან რაღაც მინიმალური ხდება მხოლოდ სტატუს მინიჭებულ პირებზე. ან თავშესაფრის მაძიებელს არანაირი ასე თქვათ. შეიძლება. თუ ასე შეიძლება ვთქვათ, მიხედავთ იმისა, რომ ის უფლებებით სარგებლობს და კანონმდებლობით მას აქვს დასაქმების უფლება, ჯანდაცვალზე ხელმისაწვდომობა და ვერ ვიტყვით, რომ ის უფლებო მდგომარეობაშია, პრაქტიკაში გეთახმებით ნამდვილად სხვა მოცემულობა შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ და 20-ლასაც არა, ძლევს რომ არ ვიცი მე. თავშესაფრის მაძიებელს. დიახ, თავშესაფრის მაძიებელს. აი მიმღებს ცალში განთავსებისას მას ერთჯერადი სახით გადაეცემა, ასე ვთქვათ პაკეტი კვების, რომელიც გარკვეული პროდუქტებისგან შედგება, თუმცა როგორც ეს ამას ერთჯერადი ხასიათი აქვს და ეს ყოველთვიურად არ ხდება ამ პირების ასე ვთქვათ დაპურება, მათი ფინანსური მხარდაჭერა, თუმცა სახელმწიფო მინდა გითხრათ, აი პრაქტიკაში ნამდვილად გულისხმერად უდგებიან ამ საკითხს და შესაძლებელია ხელი შეუწყონ ხოლმე თვითონ ამ პირებს, რომ რაღაცნაირად იქნება მოხდეს ამ პირების დასაქმება და მათი უზრუნველყოფა, იმიტომ რომ თუნდაც მიმღებ ცენტრში განთავსება არ ნიშნავს, რომ ეს პირები უზრუნველყოფილები არიან, რადგან მათ თავად უწევთ სახსრების მო ძიე
ხდება, უბრალოდ მათ აქვს ეს თქვა თავშესაფარი, ცხოვრების პირობის საშუალება, რომ ქონდეთ ელემენტარულად ღამის გასათები, თუმცა უკვე დამატებითი არსებობს მოძიება უკვე თავად უწევთ. აქთან გამომდინარე ეს მინიმალური დახმარება მხოლოდ სტატუს მინიჭებულ პირებს. არის თუ არა ამ ნაწილში რაიმე ვალდებულება, რაც ქვეყანას აქვს და არასრულებს. რაღაცნაირად არაფერში არ ჯდება. ის ეხლა ნებისმიერ ქვეყანაში ყველაზე განვითარებულშიც კი თავშესაფარი ამ ტიპის თავშესაფარი არ არის. ნამდვილად არ არის ყველაზე სასურველი და ასე ვთქვათ ისეთი სანუკვარი ადგილი, სადაც შეიძლება ადამიანს მოუნდეს ყოფნა. ყველაზე კარგ ქვეყანაშიც კი, რომ წარმოვიდგინოთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი პირობების მქონე ადგილი. და ანუ ვიცი პირადი, ასე ვთქვათ, ისტორიების საფუძველზე. და მაგრამ ადამიანს ის სახელმწიფო აძლევს იმ მინიმალურ ფინანსურ ასე ვთქვათ, მინიმალურ თანხას, მაინც რითაც მას შეუძლია საკვების და ეს პირველადი მოხმარების იმით თავი გაიტანოს თვიდან თვემდე, ვიდრე განისაზღვრება მისი სტატუსი უარყოფითად ან დადებითად, ვიდრე ვთქვათ სხვა უკეთეს პირობებს უზრუნველყოფს ის თავის თავისთვის. მსგავსი რამ ჩვენთან არის, ანუ ნოლი. ანუ ფინანსური მხარდაჭერა სახელმწიფო მხრიდან, როგორც ვახსენე, მხოლოდ სტატუს მინიჭებულ პირებზე ხდება და არა თავშესაფრის მაძიებლებზე. და მიხვდეთ, ნაწილში ძალიან. და რაც შეიძლება თქვათ არის ის, რომ სახელმწიფო მხრიდან არის ეს თქვათ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ღიაობა მათი მხრიდან, ასე თქვათ გარდა ამისა, გარასტოლთა უმაღლესი კომისარიატიც მხარს უჭერს საქართველოს აი ამ პროცედურის ღირსეულად წარმართვაში და ხელმისაწვდომობაში თავ ღირსეულეს თქო თავშესაფრის პროცედურაზე. აქედან გამომდინარე ჩართულები ვართ, ასე თქო, სხვა მხრიდან საქმის. გაეროს კომისარიატის უმაღლესი კომისრის ოფისის გარდა რა არის კიდევ რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაცია სახელმწიფო ამაში? თალკე. როგორც წესი, გაეროს ტოლთა უმაღლესი კომისარიატის, ასე ვთქვათ, კომპეტენციას წარმოადგენს ტოლების საკითხებზე მუშაობა. შესაბამისად, ჩვენ კანონმდებლობითაც გათვალისწინებული გვაქვს საერთაშორისო დაცვის საქართველოს კანონში, ჩვენ პირდაპირ გვაქვს ესეთი დათქმა, რომ სახელმწიფო თანამშრომლობს გაეროს ტოლთა უმაღლესი კომისარიატთან თავშესაფრის პროცედურის განმავლობაში, არა ზოგადად აი ამ სფეროში თანამშრომლობა აქვთ აქტიური, ისევე როგორც ჩვენ. თუმცა რაც თქვენ ახსენეთ, ანუ მიხოთ სამ ჩართულობა, ღიაობა და ასე ვთქვათ თანამშრომლობის ასე ვთქვათ ფარგლებშიც არის გარკვეული გამოწვევები, რაც ვახსენეთ ჩვენ, თუნდაც მათი მხარდაჭერა, თუნდაც წვდომა ამ უფლებებზე, რომ შეიძლება საკანონმდებლო ასე ვთქვათ ჩარჩო ხელს არ გვიშლის, მაგრამ პრაქტიკული მდგომარეობა გვიშლის ხელს, რომ კონდეს მას თავშესაფარი, ფინანსური სახსრები დასაქმდეს. შესაბამისად გამოწვევები რჩება მიუხედავად აქტიური მუშაობისა და ყველაფერს აკეთებთ, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი მხრიდან, რომ მოხდეს მათი უფლებების დაცვა. რადგან ეს არ არის მხოლოდ ეს დასასრულს ეს მინდა აუცილებლად რომ აღნიშნო, ეს არ არის რეალურად მარტო თავშესაფრის თემა. ეს არის თვითონ ქვეყნის თვითონ განვითარების მაჩვენებელი, რამდენად ასრულებს ის იმ ნაკის ვალდებულებებს, კონვენციურ ვალდებულებებს, ასოცირების შეთანხმების გათვალისწინებულ ვალდებულებებს. შესაბამისად, უკაცრავად საქართველოს აქვს ვალდებულება რომ კონდეს ასე ვთქვათ სამართლიანი და ღირსეული თავშესაფრის პროცედურა საქართველოში. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უზრუნველყოფილი უნდა იყოს ნებისმიერი ადამიანის ღირსეული ყოფნა, როგორი სტატუსიც უნდა კონდეს მას ნებისმიერ ქვეყანაში. და აი ეს არის აქტუალური და ამაზე ვლაპარაკობთ ახლა ჩვენ. და ერთი ზანესთან ერთი კომენტარის სახით, რომ რაც აუცილებლად უნდა გვახსოვდეს თავშესაფრის მაძიებლებზე საუბრის, ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც გარკვეული ასე ვთქვათ შიშის და გარკვეული მიზეზების გამო მოუხდათ მათ წამოსვლა ქვეყნიდან და ეს არ იყო ასე ვთქვათ მხოლოდ კომფორტული ცხოვრების ძიების მიზეზი, ეს იყო თემა, რომ მათ ჰქონდათ პრობლემა და სწორედ ამ პრობლემის გამო გამოიქცნენ თავის წამოსვლის ქვეყნიდან. ანა გუდაძე კონსტიტუციის 52 მუხლის იურისტი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს და თქვენ უსმენთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს და მსმენელი ყავს ხაზზე დილამშვიდობის გისმენთ ბრძანეთ. დილამშვიდობის, გესმით ჩემი? რაღაც პრობლემა გვაქვს ეტყობა. არ გესმით ჩემი ხმა? თუ შეიძლება ხო ვცადოთ სხვაგვარად კიდე, ვოდი სუხტი მსმენელს არის მომდა მისი ხმა საერთოდ. ისე მინდა მიუბრუნდე სტატისტიკას, რა მონაცემი გვაქვს, თუ გვაქვს. რამდენმა ადამიანმა მოითხოვა ერთი ბოდიში. დიახ. ეს მგონი სწორედაც თქვით.
და რამდენი კმაყოფილდება, ანუ არის რაიმე ან საშუალო მონაცემი, ან რომელიმე ერთი წლის მონაცემი რომ ავიღოთ ნიმუშად. კი ბატონო. კმაყოფილდება დადებითი გადაწყვეტილება რამდენზეა და უარყოფითი. აი ბოლო წლის მონაცემი შეგვიძლია ავიღოთ 2018 წლის. რამდენმა პირმა მიმართა საქართველოს თავშესაფრის მოთხოვნით, ეს გახლავთ 959 პირი. და მათგან დაკმაყოფილდა ტოლვილის სტატუსის შემთხვევაში 59 განაცხადი და ჰუმანიტარული სტატუსის შემთხვევაში 31 განაცხადი. არ დაკმაყოფილდა 527 განაცხადი. 527. დიახ, და დანარჩენზე სავარაუდოდ შეწყდა წარმოება გადაწყვეტილების მიღებამდე. მიზეზების დიახ, საკონცერტო. ანუ დაკმაყოფილდა 10%-ზე ნაკლები. დიახ, ეს ბოლო წლის მაჩვენებელი გვაქვს, დიახ. 2018 წლის მონაცემი. და თუ შეგვიძლია შევადაროთ, აი 2015 წელს იყო კულმინაცია, როდესაც გეტყვით დაახლოებით 1459 პირმა მიმართა საქართველოს თავშესაფრის მოთხოვნით, მათგან 79 პირს მიენიჭა ტოლული სტატუსი, ხოლო 868 პირს მიენიჭა ჰუმანიტარული სტატუსი. ეს რას უკავშირდებოდა? რომელი წელი თქვი? 2015 წელი. Ну, გარკვეულწილად რასაკვირველია წარმოშობის ქვეყნებში არსებულ მდგომარეობებს. ხო, ყველაზე ესე ვთქვათ მაღალი ეს არის მაჩვენებელი, მაგრამ აქ როგორც მოთხოვნის მაღალი მაჩვენებელი, ხო, ასევე დაკმაყოფილების, რა თქმა უნდა, აქ უკვე 9-ზე მეტი, არ ვიცი, 60%-ზე ზევით არის, ხო? კი ბატონო, ასე რომ ეს ვთქვათ მდგრადი განსხვავდება. დიახ, საკმაოდ განსხვავებულია. ალბათ სადოთ კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობა, გესმის. გესმის. მესალმით, მე თუმარტა. მე ამეთი ლოგიკური კითხვა მაქვს, ის რა მაინტერესებს. აქედან ჩამოსულ სტოლვის სახელმწიფო ეხმარება თავშესაფრის მონახვაში, აჭმევს, ასმევს და კიდე რაღაც დასაქმებისთვის საშუალებას აძლევს და რაღაც თანხა უნდა მას მიიღოს, რომ თავი გადაეჩინოს. სახელმწიფო, რომელიც რუსეთუნე ოლიგარქმა შეიყვანა მომაკვდავი ერების ქვეყნების ხუთეულში და ხალხი იქეკება რა ნაგავში უკვე ისე როგორც 2012 წელს იყო ისისა ჩვენ ნაციონალები მომიშვეთ იმ ფაზაზე არიან საზღვარგარეთ წასული ემიგრანტების კი ნაგავში იქეკებია. რა თქმა უნდა, ველოდი ამ კითხვაში როგორ ხდება, რომ სახელმწიფოს ესეთი თანხები გააჩნია, რატო უნდა დაიცვას? ორივე უნდა დაიცვას. ორივეს მიმართ. კი. ანაში ემიგრანტად წასვლისაგან. მეთუმეტეს ჩვენ ნახეთ თუ რა ხდება ისრაელში, ხო? ჩვენ ეს ისტორიულ სამხრეთ მეკობარში მეკობარი ჩვენს მოქალაქეებს ყრის, აჩვეულებრივ მომუშავებს მოქალაქეებს და რა ხდება, ეს თანხები გაეროსთან შემოდის და სხვისტოლულების ფარველობას უნდა მოხმარდებოდეს თუ ვერ გავიგეთ ახლა თუ ჩვენი სახელმწიფო ასრულებს გაეროს მიერ დაკისრებულ ვალდებულებას სხვა ქვეყნის მოქალაქეებთან საკუთარი ფეხებზე კიდია. აიხსენეთ ეს რა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. ორივე უნდა დაიცვა. ანუ ადამიანი უნდა იყოს დაცული ეს ზოგადად, მაგრამ ვიცი ეს პასუხი არ დაგაკმაყოფილებს და რა თქმა უნდა ამისთვის გვყავს ჩვენ სტუმარი. დიახ. და გისმენთ. და პირველ რიგში მადლობა ზარისთვის და სიმართლე გითხრათ, მეც დიახ, რა თქმა უნდა, ველოდი და რადგან არსებობს დიახ კითხვა, უცებ უნდა გაეცეს მას პასუხი და მთავარი პასუხი ამ შეკითხვაზე არის ის, რომ სწორედ ადამიანის უფლებებიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოს არ მხოლოდ საქართველოს არის ასე ვთქვათ, საერთაშორისო მიდგომა, რომ არ მხოლოდ აქ ჩამოსული, არამედ აქედან წასული ადამიანიც უნდა მოხვდეს, ასე ვთქვათ, ცხოვრების ღირსეული პირობებში, რადგან არ არის ეს მოცემულობა, რომ მხოლოდ საქართველოს თხოვენ თავშესაფარს. თუ ჩავხედავ სტატისტიკას, შეიძლება გაცილებით მეტი იყოს საქართველოსდან წასულ პირთა, ასე ვთქვათ, მოთხოვნა თავშესაფრის. თავარი, დიახ, თავარი არის ის, რომ უნდა მოხვდეს, ასე ვთქვათ, უფლებების დაცვა და უნდა დავაყენოთ ეს ყველაფერზე მაღლა და რაც შეეხება თვითონ სახელმწიფო მხრიდან ამ შემწეობ ეს არის მინიმალური პაკეტი, რომელიც მხოლოდ სტატუს მინიჭებულ პირს ეკუთვნის ამ შემთხვევაში, როგორც თქვი, და ჩვენ უკვე ვახსენეთ ის ციფრები, რაც რეალურად ხდება სტატუსის მინიჭება და ეს ციფრი, ასე ვთქვათ, არ არის ისეთი მაღალი, რომ ასე ვთქვათ, რამე საგანგაშო ეს გამოიწიოს, დამოკიდებულება მითუმეტეს ის მინიმალური, თუ სწორად მახსოვს, მხოლოდ 45-ლარიანი შემწეობა ინიშნება უკვე სტატუს მინიჭებულ პირს, თავშესაფრის მაძიებელს ესეც არ აქვს. აქედან გამომდინარე
აი ეს მიდგომა, რომ დავშოთ ჩამოსულია აქ საქართველოში, ნამდვილად ეს თქო შეიძლება არ იყოს ახარბილო სოციალური ფონი, მაგრამ ფიქრობ, რომ სწორედ იმ საერთაშორისო ვალდებულებებიდან გამომდინარე უნდა მოხდეს ესე თქო გათვალისწინება მდგომარეობის და ორივე მხრიდან საკითხის შეხედვა. ხო, რა თქმა უნდა, ფონი გასათვალისწინებელია, მაგრამ რაღაც, ანუ ცდელობა მაინც უნდა იყოს იმისი, რომ ადამიანს გადარჩენის საშუალება მისცე, ფიზიკურად გადარჩენის. სამი წუთი გაგრჩება საუბრის დასრულებამდე და მინდა რომ მოგცეთ საშუალება ბრძანოთ რა არის კიდევ ესეთი ყველაზე მწვავე საკითხი, რასაც აწყდებით ამ სფეროში მუშაობისას. კი ბატონო. აი ცირე კომენტარი მინდოდა კიდევ ერთხელ მეთქვა, რომ საიდან ამოვდივართ, აი სწორედ წეღან რომ ვახსენე, თუ ამოვლად ადამიანის ასე ვთქვათ მიდგომიდან, ხო? აი ამ თუ შევხედავთ ასე ფართოდ ამ თემას, თავსაფრის მაძიებელი იქნება ის თუ ასე ვთქვათ სხვა პირი, მიდგომა უნდა იყოს ასეთი, რომ ფიქრობ, უნდა მოხდეს ადამიანის გათვალისწინება და არა ასე ვთქვათ რასაკვირველია. ყველა მიდგომა, ხო? დიახ. და თავი რაც წეღანაც ვახსენე, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა თქვენებართით რომ გავიმეორო, ვინ არის თავსაფრის მაძიებელი, ადამიანი, რომელიც იძულებული გახდა წამოსულიყო თავისი ქვეყნიდან და არა ის, რომ დავშოთ ის კომფორტული ცხოვრების მაძიებელი იყო. ამიტომ ერთმანეთში არ უნდა ავურიოთ ის თემები, როდესაც მაგალითად ბინადრობის ნებართვის საფუძველზე ხდება პირი საქართველოში ყოფნა. თავსაფრის მაძიებლობა ეს არის ძალიან სენსიტიური, ძალიან ძიმე თემა, საკმაოდ რომ ასე ვთქვათ სამწუხაროდ არ გვაქვს შესაძლებლობა გავასაჯაროვოთ, ხო, ის მაჩვენებელი, რაც დაედო საფუძვლად განაცხადებს, ეს არის ძალიან ძიმე მოცემულობა, რაც გამოიქცა ეს ხალხი ომს და ძალიან ბევრ კიდე სხვა ასე ვთქვათ რთულ თემას, რაც შეიძლება ვთქვათ და ფიქრობ, რომ გარკვეულწილად თანადგომა უნდა იგრძნობოდეს ამ ადამიანების მიმართ, რადგან ისინი არიან ძიმე ცხოვრების გამოქცეულები და არა ასე ვთქვათ კომფორტული ცხოვრების მაძიებლები. ისინი მინიმალურ დაცვას საჭიროებენ, რომ უბრალოდ მინიმუმ უსაფრთხო გარემოება ჰქონდეთ ასე ვთქვათ საცხოვრებელი პირობებისთვის. ხო, და არ ვიცი, არ უნდა იყოს ძნელი წარმოსადგენი, ჩვენ ხშირად ჩვენს ეთერებში, ჩვენ სხვადასხვა პლატფორმაზე ვლაპარაკობთ პრობლემებზე, რომლებიც არის საქართველოში, სხვადასხვა სფეროში, უმწვავეს სოციალურ პრობლემებზე მათ შორის და ნამდვილად არის ძიმე ვითარება ამ თვალსაზრისით, მაგრამ არის უფრო ძიმე ვითარებებიც, ესეც უნდა ამის წარმოდგენაც უნდა შეგვეძლოს და გაზიარებაც არის უფრო მძიმე და ბევრად მძიმე ვითარებებიც, აი არ ვიცი როგორ შეიძლება რომ დავეხმაროთ მსმენელს, რომელსაც ვთქვათ ასეთი დამოკიდებულება აქვს ამის წარმოდგენაში და ადამიანი თulis რომ აქ მისთვის უკეთესია ვიდრე იქ სადაც ის იმყოფებოდა, იმ პირობებში სადაც ის იყო და იმ ასე ვთქვათ შესაძლებლობებში, რასაც მას აძლევდა თავის ქვეყანა და ან რასაფრთხეს უქმნიდა, ან არ ვიცი რა იყო, ფაქტია რომ გადაწყვეტილება მიიღო და ამ ქვეყნის ასე ვთქვათ ცის ქვეშ ითხოვს თავშესაფარს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია უსაფრთხოების საკითხი, სახელმწიფო უსაფრთხოებას გულისხმობ, რომელიც თქვენ შემოიყვანეთ ასე ვთქვათ ამ პროცესის აღწერისას. ეს ობიექტურად არის მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ ის მიდგომა, რაზეც თქვენ ლაპარაკობთ, არ ვიცი რამდენად უზრუნველყოფს რეალურად უსაფრთხოების ინტერესებს. დიახ, და თუ დავშოთ შევაჯამოთ, დიახ, სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხი ისეთი რაოდენობით გამოიყენება თავსაფრის მაძიებლებზე უარის თქმის ნაწილში, რომ გარკვეულ კითხვებს ეს აჩენს, რამდენად რეალურ დასკვნას ემყარება და რეალურ ფაქტობრივ გარემოებას, თუ ეს არის გარკვეული საშუალება სახელმწიფოს მხრიდან, რომ ასე ვთქვათ შეამციროს თავსაფრის მაძიებლების რაოდენობა და ასე ვთქვათ მოხდეს ხელოვნურად ამ პროცესის ამგვარი წარმართვა. შეუძლებელია ამ რაოდენობით მოხდეს რეალურად ინდივიდუალურად გამოყენება სახელმწიფო უსაფრთხოების, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა ამ სფეროში. ძალიან დიდი მადლობა ანა გუდაძეს, კონსტიტუციის 52 მუხლის იურისტი გახლავთ პროექტისა, რომელიც ტოლვილების და თავშესაფრის მაძიებლების საკითხს ეხება, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.